მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. დღეს თქვენთვის გაიშლება არა ტარო, არამედ კარტი. კარტიც არანაკლებ საინტერესოა და საინტერესო ინფორმაციას იძლევა. რამდენიცაც მას აქვს როგორც საკუთარი ინფორმაცია, აგრეთვე ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. დღეს თქვენთვის გაიშლება კარტის სქემის მიხედვით 6 პოზიციად. შესაბამისად 6 შეკითხვა იქნება დასმული. პირველი შეკითხვა. და საერთოდ ამ გაშლას ერქმევა: რა გჭირდებათ თქვენ ეხლა ყველაზე მეტად? პირველი შეკითხვა. რა გჭირდება თქვენ სხეულს? აი ეხლა ფიზიკურ დონეზე. შემდეგ როგორი ემოციები გჭირდებათ თქვენ ეხლა? პირველი იყო ფიზიკურ დონეზე რა გჭირდებათ, ეხლა ემოციების დონეზე რა გჭირდებათ. მესამე შეკითხვა: როგორ ადამიანებთან გჭირდება თქვენ ახლა კონტაქტი? მეოთხე შეკითხვა, თან თარგმნი. რომელი გამოცდილება დაგეხმარებოდათ თქვენ ახლა? წარსულიდან რომელი გამოცდილება დაგეხმარებათ თქვენ ახლა? მეხუთე. რას გასწავლით მიმდინარე აი ეს პროცესები? მეექვსე. რას უნდა ერიდოთ ეხლა ამ ეტაპზე? რას უნდა ერიდოთ? ვნახოთ აბა. პირველი. ესე იგი, როგორც გითხარით, კარტი გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: რა სჭირდება თქვენ სხეულს ფიზიკური თვალსაზრისით? ფიზიკურად, აი რა დაგეხმარებოდათ, რა გჭირდებათ. მეორე: რა გჭირდებათ სულიერად? სულიერი ასპექტი. მესამე: როგორ ადამიანებთან ურთიერთობა წაგადგებოდათ თქვენ აი ახლა ამ პერიოდში? მეოთხე: რომელი გამოცდილება დაგეხმარებათ თქვენ ახლა ამ ეტაპზე? წარსულის რომელი გამოცდილება? მეხუთე: რას გასწავლით თქვენ მიმდინარე სიტუაცია? მეექვსე: რას უნდა ერიდოთ აი ეხლა ამ ეტაპზე? რა არ უნდა მოიმოქმედოთ? რას უნდა ერიდოთ? ეს არის ნამდვილი გამაფრთხილებელი შეკითხვები. რაღაცნაირად უახლოვეს პერიოდში აიცდინოთ თქვენ არასასიამოვნო რაღაც სიტუაცია თუ ამბები. პირველი, ნახოთ აბა. რა სჭირდება თქვენ სხეულს ყველაზე მეტად ეხლა? რა სჭირდება? სიყვარული. სიყვარულში ბედნიერება სჭირდება თქვენ სხეულს, ურთიერთგაგება, ჰარმონია თქვენს პარტნიორთან. მეორე: როგორი ემოციები სჭირდება თქვენ სულს? როგორი ემოციები? აქაც ამოვიდა სიყვარული და ჰარმონია. აი ესეთი ემოციები. როგორც ეტყობა თქვენ ახლა, ვინც მისმენთ, ძალიან ბევრი ხართ და აი რაღაცნაირად იმძლავ რა აი ამ თქვენმა სურვილმა, რასაც თქვენ ფიქრობთ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. ფიზიკურად გინდათ მასთან სიახლოვე და სულიერადაც გინდათ მასთან აი სიყვარული და რაღაც გრძნობების ჰარმონიზირება. მესამე: როგორ ადამიანებთან ურთიერთობა გჭირდებათ თქვენ ახლა ამ პერიოდში? როგორ ადამიანებთან? კი, არის რაღაცნაირად აი თქვენს გულში არის რაღაც უკმაყოფილება და ჩუმი დარდი. თქვენ გჭირდებათ ისეთი ადამიანი, რომელიც მოგისმენთ, რომელიც იქნება თქვენი გულშემატკივარი. აი ესეთი ადამიანები გჭირდებათ. რომელი გამოცდილება დაგეხმარებოდათ თქვენ წარსულიდან? აი ეხლა რომელი გამოცდილება დაგეხმარებოდათ? მეოთხე: წარსულში თქვენ როგორც ეტყობა, ან ღალატს ჰქონდა ადგილი, ან მიგატოვათ შეყვარებულმა, აი ეს გამოცდილება დაგეხმარებოდათ თქვენ და დაგეხმარებათ წარსულში, კრახი სიყვარულში, ურთიერთობაში. თუმცა ძალიან ისეთი ცუდი გამოცდილება, მაგრამ
გამოცდილება ძირითადად ასეთია, ცუდია, რომელიც ცუდად გვახსენდება და მისგან უნდა მივიღოთ ჩვენ რაღაც ისეთი, რომელიც მომავალში გამოგვადგება. ხო ხვდებით, ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილი. ჩვენ ასეთ გაკვეთილებზე სულიერად ვიზრდებით. მეხუთე. რა შეიძლება ისწავლოთ აი ამ გამოცდილებით. რვიანის კვერთხები ამოვიდა, რაღაცა პერსპექტივა ჩანს, იცით? პერსპექტივა, რომელიც ჩქარობს თქვენკენ, რაღაცა ბედნიერება, რომელიც ჯერ არ იცით. თქვენ ეს არ უნდა გაუშვათ ხელიდან და არ უნდა გამოგჩეთ მხედველობიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენს ადგილს სხვა დაიკავებს. პერსპექტივა, რომელიც თქვენთვის არის. თუ თქვენ არ იქნებით ჯგვიანად, თუ თქვენ არ იქნებით ფხიზლად, შეიძლება სხვამ ჩაიგდოს ხელში ეს პერსპექტივა. მეექვსე. რას უნდა ერიდოთ აი ამ მიმდინარე პერიოდში, ამ მიმდინარე სიტუაციებში? რას უნდა ერიდოთ? უნდა ერიდოთ ნერვიულობას და აფექტს. აი რაღაც ისეთ წამოყვირებას, უხეშობას, თავშეუკავებლობას უნდა ერიდოთ. უნდა იყოთ უფრო მეტად მობიერი, უფრო მეტად თბილი, უფრო მეტად მოსიყვარულე. და ვნახოთ აბა, პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში არის ეხლა, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? თქვენს მიმართ განწყობილი ამოვიდა ოთხიანის მონეტები. პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით დგას, კი როგორ არა, ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს თქვენთან, მაგრამ სერიოზულს ჯერჯერობით არაფერს არ ფიქრობს თქვენთან. აბა აქაც დავუსვათ შეკითხვა. ურთიერთობა, რომელიც ძალიან გაბედნიერებთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ დიდხანს გაგრძელდეს ეს ურთიერთობა? რატომ არის ეს ურთიერთობა ასეთი კონფლიქტური? დროდადრო ისეთი კონფლიქტურია, რომ შეიძლება სხვამ რომ მოგისმინოთ, იფიქრებს, რომ აი დღესვე დაიშლებიან ესენი. კონფლიქტური სიტუაცია, ვნახოთ, არის თუ არა ალბათობა, რომ გადაიზარდოს სერიოზულ კონფლიქტში, აი ეს. ცხრიანის თასები ამოვიდა. არა. ეს არის მოგვარებადი კონფლიქტი, ასე ვთქვათ, შეგვარებულებს შორის რომ ხდება ხოლმე. სწორედ ასეთი კონფლიქტებია, რომელიც მუხტს ზრდიან ურთიერთობაში შეგვარებულებს შორის. ამ დროს ორივეს ეშინიათ, რომ არ დაკარგონ ერთმანეთი, გესმით, წყვილებს. რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი სიყვარულიც. და მერე ისევ რიგდებიან. ცოლქმრის ჩხუბი სულელს მართალი ეგონაო. ასევე ვიტყოდი შეყვარებულების ჩხუბზედაც. შემდეგ, აი აქ ეს რო იყო. მეოთხე. რა წარსულის რომელი გამოცდილება გამოგადგება თქვენ ეხლა? წარსულის რომელი გამოცდილება? კი ბატონო, წარსულში იყო ეს პიროვნება, რომელიც ერთგვარი ტირანი იყო თქვენ ცხოვრებაში და ძალიან მკაცრად გექცეოდათ. ამ პერიოდის გახსენებაც არ გინდათ. ნუ, ხო, რამდენად გამოგადგებათ თქვენ ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დალექილი არის გონებაში, ქვეცნობიერში, რომ ასეთი ადამიანი არსებობდა თქვენ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, აღარ დაუშვებთ თქვენ ასეთ რამის, რომ ვიღაცა, ნუ მამაკაცი, თუნდაც შეყვარებული, ასეთ სიმკაცრეს იჩენდეს თქვენს მიმართ. აბა აქ რა იყო? რას გასწავლით თქვენ მიმდინარე პროცესები? რას გასწავლით? გასწავლით, რომ არსებობს აი ასეთი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, სერიოზული, ერთგული, და შეგიძლიათ ამ პიროვნებისგან ისწავლოთ, რა იცით, ერთგულება, პატიოსნება და შრომის მოყვარეობა. ეს ადამიანი არის ფირფიად საქმიანი. მას აინტერესებს თავისი საქმე და შეგიძლიათ თავისუფლად რომ მიბაძოთ. იმიტომ რომ აი ასეთი შრომის მოყვარე იშვიათად თუ მოიძებნება, აი ესეთ, ეს არის ბაჟი, იშვიათად თუ მოიძებნება, ნუ აი ამ ასაკში, ასეთი შრომელი და ადამიანი, რომელიც სულ პროფესიულად იზრდება, სულ სწავლობს. ნახოთ აბა აქაც მეექვსე. რას უნდა ერიდოთ მიმდინარე პროცესებში? რას უნდა ერიდოთ? იმედი გაქვთ
იმედი გაქვთ რაღაცის? აბა ვნახოთ, რისი იმედი გაქვთ თქვენ? რისი იმედი? ვისი იმედიც გაქვთ ჩემო კარგო, ის გატყუებთ, ვინ არის ეს? ეს არის სხვა პიროვნება. საიდან მოდის ეს ადამიანი? დრასფეროდან. აა, ნახეთ რა მოვიდა. რაღაც მცირე პატარა ავანტყოფობა ჩანს. ავანტყოფობა, რომელიც მისახედია თავისთავად, რა თქმა უნდა. რომ დიდში არ გადაიზარდოს. დიდი წამით. ხო, როგორც გითხარით, აი აქ მცირე პატარა ავანტყოფობა ჩანს, რომელიც მისახედია. და მოკლედ შევეკითხოთ, მომავალი როგორი გიჩანთ თქვენ? მომავალი, თუნდაც ამ პიროვნებასთან, თუნდაც ისე ცალკე. ნახოთ, თქვენი მომავალი ჩანს აქ. ნახეთ? გადასარევი, გადასარევი, სურვილის ასრულება, რა სურვილიც გაქვთ თქვენ ახლა? ტუზის კვერთხები ამოვიდა. აი თქვენ, დასაოჯახებელი ქალბატონი და რვიანის თასები. რვიანის თასები სიყვარულში, სიხარული. სიყვარულში სიხარული და სურვილის ასრულება. ესეც მომავლის სამი კარტი. შედგა ერთგვარი პროგრამა, შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ, რომ იყოს გზამკვლევი და დაეხმაროს თქვენს ბედის ხაზზე. რაღაც კარგ ამბებს, რომ მოვიდეს თქვენთან. დაასკრინეთ, შეინახეთ მობილურში სადმე. აი ესეც შემოკარგებო პროგრამა, ერთგვარი ფორმულა კარტისგან. და კიდევ გეუბნებით, ეს არანაკლებია ტაროზე კარტი. იმიტომ რომ როგორც თავისი ინფორმაცია, ასევე კარტის ინფორმაციაზე ზითავსებს. ორ მაგ ინფორმაცია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. დღეს კი მადლობა ვუთხრათ კარტს. მადლობა თქვენ. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. კიდევ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.